უკვე მესამე თვეა, რაც იოგას ინსტრუქტორთა კურსს გავდევარ. კვირაში 5 დღე ვვარჯიშობ და ვარჯიშის შემდეგ ვაწყდები ერთ პატარა სირთულეს. ბანაობის შემდეგ თქვენც ჩემსავით საუკუნე უნდებით ხოლმე თმის გაშრობას? მოდი დღეს ერთად დავტესტოთ ჩემი ახალი თმის საშრობი, რომელიც გამომიგზავნა ზუმერმა. ეს თმის საშრობი ნამდვილად დროული იყო, რადგან ჩემი გაფუჭდა და მოდი განვიხილოთ მისი უპირატესობები. ამ მოდელის დასახელება არის Xiaomi Water Iconic Hair Dryer H500, რომელსაც აქვს ჰაერის ნაკადის ორი სიმძლავრე. შეგიძლიათ გამოიყენოთ ცივი, შერეული ან თბილი ჰაერის ნაკადი. მოჰყვება თავაკი, რომელიც მარტივესად მაგრდება მაგნიტით და რაც მთავარი არის მსუბუქი და კომპაქტური. საკმაოდ მარტივი იქნება მისი წაღება სამოგზაუროდ ან თუნდაც სპორტ დარბაზში, რადგან სპორტ დარბაზში გავრჩებულია ხოლმე თმის საშრობები. ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიზეზი, რის გამოც თმას ვიჭრი ხოლმე, არის ის, რომ ყოველთვის მიზარება გრძელი თმის გაშრობა. ესეც ასე, იოგადან მზა ლოქამდე, ბევრად უფრო ნაკლებ დროში.